მესამე დონის მეორე დავალების ბოლო ახსნა იქნება ken, მოდალური ზნა. Მოდალური ზნა რა არის, ამას უკვე მოგვიანებით დაწყებით გავლით, მაგრამ დღეს გავლით ken-ს ზნას, როგორც შეძლებას. Და ნახოთ მისი, როგორ იქნება ken-ი მტკიცებით ფორმაში, ანუ affirmative, როგორ იქნება უარყოფით ფორმაში, negative, როგორ იქნება question, კითხვებში and short answers, და როგორ იქნება პასუხებში. და დავიწყოთ მტკიცებითი ფორმით. Და იქნება ასე. მე შემიძლია I can, შენ შეგიძლია you can, მას შეუძლია მამრობითისთვის he can, დედრობითისთვის she can, მას შეუძლია and it can, საშუალოს გესისთვის we can, ჩვენ შეგვიძლია you can, თქვენ შეგიძლიათ and they can, მათ შეუძლიათ. ახლა როგორ იქნება უარყოფითში? უარყოფითში გვაქვს can-ის როგორც გრძელი ფორმები long form-ები, ასევე short forms, ანუ მოკლე ფორმები. გრძელ ფორმებში, გრძელ ფორმაში can-ი წარმოდგენილია, can-ის უარყოფა წარმოდგენილია ასე. I cannot, you cannot, შენ არ შეგიძლია, he cannot, მას არ შეუძლია, she cannot, მას არ შეუძლია, მდედრობითისთვის, it cannot, მას არ შეუძლია. საშუალო სქესისთვის, we cannot, ჩვენ არ შეგიძლია, you cannot, თქვენ არ შეგიძლიათ, they cannot, მათ არ შეუძლიათ. ახლა როგორ იქნება short form? მოკლე ფორმები. მოდი, ვიტყვი გრძელ ფორმებსაც და მე ვიტყვი მოკლე ფორმას, რომ განსხვავება კარგად დავინახოთ გამოთქმაში და ეს არის ასე. I cannot, I can't, you cannot, you can't, he cannot, he can't, she cannot, she can't, it cannot, it can't, we cannot, we can't, you cannot, you can't and they cannot, they can't. როგორ იქნება question, კითხვები? კითხვებში I can-ი როგორც მტკიცებით ფორმაში როგორც იყო წარმოდგენილი, უბრალოდ ადგილებს შეისრულებ და კითხვა იქნება წარმოდგენილი ასე. Can I მაგალითად swim? შემიძლია მე ცურვა? Can you swim? შეგიძლია შენ ცურვა? Can he swim? შეუძლია მას ცურვა? Can she swim? შეუძლია მას ცურვა? Can it swim? შეუძლია მას ცურვა საშუალოსთვის? Can we swim? შეგვიძლია ჩვენ ცურვა? Can you swim? შეგიძლია თქვენ ცურვა? Can they swim? შეუძლიათ მათ ცურვა? ახლა მოკლე პასუხები იქნება წარმოდგენილი ასე, მაგრამ მოდით იმისათვის რომ უფრო კარგად გამოჩნდეს, ჯერ ვიტყვით კითხვებს და შემდეგ გავცემ პასუხს მოკლე პასუხებით, როგორც დადებითში, ისე უარყოფითში. Can I swim? შემიძლია მეცურვა? Yes, I can. დიახ, შემიძლია? No, I can't. არა, შემიძლია. Can you swim? შეგიძლია შენ ცურვა? Yes, you can. დიახ, შეგიძლია? Or no, you can't. ან არა, არ შეგიძლია. Can he swim? შეუძლია მას ცურვა, მაგალითად beach-ს? No, yes he can. დიახ, მას შეუძლია? Or no, he can't. არა, შეუძლია. Can she swim? შეუძლია მას ცურვა, გოგონას? Yes, she can. დიახ, შეუძლია? No, she can't. არა, შეუძლია. Can it swim? შეუძლია მას ცურვა? Yes, it can. დიახ, შეუძლია? Or no, it can't. არა, შეუძლია. Can we swim? შეგვიძლია ჩვენ ცურვა? Yes, we can. დიახ, შეგვიძლია? Or no, we can't. არა, შეგვიძლია. Can you swim? შეგიძლია თქვენ ცურვა? Yes you can, დიახ შეგიძლიათ, or no you can't, ან არა, არ შეგიძლიათ. Can they swim? შეუძლიათ მათ ცურვა? Yes they can, დიახ შეუძლიათ, or no they cannot, ან არა, არ შეუძლიათ. მოკლედ, can-ით ჩვენ მესამე დონის მეორე დავალების ყველა პირობა და ყველა ასახსნელი გაკვეთილი ახსენით. ახლა უკვე ken-ზე თქვენ უნდა გააკეთოთ სავარჯიშოები. სავარჯიშოებთან მოცემული არის პირობები, დაიცავით პირობაში მოცემული მითითება და შეასრულეთ სავარჯიშოები. დიდი მადლობა, მომდევნო შეხვედრამდე.